funny one, here the money comes. Catch a funny one, here the kitty come come, when the hero run run. Oh my dumb dumb. А, микрофон им цобши, ერთი ორი. А, микрофон им цобши. Ола ფერიქსა, დაუჭი, დაუჭი, დაუჭი. დადგა ჟამი მუდამ გეღამის შომის გამოქვეყნების მრავალწლიანი ცოდნის ოსტატობის გამოცდილების უსტად შერჩეული დრო გუდისთვის თავის მოსახსნელად აპერიტივი ჩამოსმული თქვენთვის მოსარწმევად მიიღე როგორსაც გაძლევ შეინარჩუნე როგორიც არის რეალური ძალა ჩემი კალმის მიკროფონი მწყობში Mush One გვერდშია პირველი ერთობლივი მიქსტეიპი ძალაშია ფუნქცია ამ ტრეკში არის ინტროდუქცია რომ წარმოგიდგინოთ და გაგასო ჩვენი პროდუქცია ნამდვილი ჰიპ-ჰოპის სტარტ უცდის ნახტი მაგრამ ამ გარემოს იწერ ბევრი დასადუქცია ვინც გზა უცია ჭეშმარიტებას მომცრანი ვარ ბევრი ნაგვის მათ მოუწიათ რომ ჩვენი ფლოუ დაგვის როგორც კარი ჩვენი დღიური ოპერაცია ეს კოლაბორაცია თან თქვენთვისაც უკარი